ლევილის ქართველთა მამულში დასრულდა ეგრეთ წოდებული გუშაგის სახლის სახურავის რეაბილიტაცია და მისი ისტორიული სახით აღდგენის პროცესი. რეაბილიტაცია ჩაუტარდა მამულის ტერიტორიაზე მდებარე კიდევ რამდენიმე შენობას. მოიწყო 6 სტუდიის ტიპის საცხოვრებელი, რომლებიც შემდგომ სახელოვნებო რეზიდენციებისთვის იქნება გამოყენებული. Პროექტის ავტორთა განმარტებით პარალელურად მიმდინარეობს და წელს დასრულდება მამულის ქვის გალავნის რეაბილიტაცია რესტავრაცია. Შეგახსენებთ, რომ საფრანგეთში მდებარე ლევილის მამული საქართველომ 2016 წელს 25 წლიანი მოლაპარაკებების შემდეგ დაიბრუნა. შედეგად დაიწყო და აქტიურად მიმდინარეობს ლევილის მამულის აღდგენა. ჩვენ სხვადასხვა სამშენებლო სარეაბილიტაციო კონტრაქტის ფარგლებში უკვე დავასრულეთ და ვიბარებთ სხვადასხვა სამუშაოს, რომლებიც წარმატებით განხორციელდა იმ სახლში, სადაც მრავალი წლის მანძილზე ვალოდია გოგუაძის ქვრივი, ნამეტია გოგუაძე ცხოვრობდა, მასპინძლობდა ქართველ ემიგრანტებს და რაც თავია უვლიდა შატოს, ეგრეთ წოდებული გუშაგის სახლი რომ დაერქვა, მთლიანად ეს კომპლექსი რესტავრირდა, რეაბილიტირდა და სამუშაოები ფასადისა და სახურავის ჩათვლით დასრულებულად უკვე შეგვიძლია გამოაცხადოთ. ასევე როგორც ცნობილია, მამია ბერიშვილის, ნუცა თაყაიშვილისა და სხვა ქართველთა საცხოვრისი ეგრეთ წოდებული ორანჟერია ჯერ კიდევ რამდენიმე წლის წინ დამთავრდა. მოვაწყვეთ 6 დამოუკიდებელი სტუდიო, სადაც ჩვენ უკვე თებერვლისთვიდან 2024 წელს პირველ ტალღად ვუმასპინძლებთ ქართველ მოქანდაკეებს, შემდეგ ქართველ მწერლებს და ვგულისხმობთ სარეზიდენციო შვებულებებით ჩვენი ხელოვანების მამულში წარმოგზავნეს. ლევილის მამულში დასრულდა გუშაგის სახლის სამუშაოები, აღდგა ისტორიული სახით ფასადი, სახურავი, ესევე შიდა ინტერიერის დასრულებულია, სრულად სახლი ჩავიბარეთ. ესევე ყოფილი ჰამოს ტერიტორიაზე დასრულდა 6 სტუდიოს ტიპის საცხოვრებლის მოწყობა. 24 წლის ბოლოს შატო მთლიანად რეაბილიტირებული იქნება ისტორიული სახით.